ქალი მექანიკოსი. ამის გაგონებაზე რეაქცია დღემდე სხვადასხვაა. ხშირად ჩვენი არ სჯერათ, არ გვენდობიან, ვერ წარმოუდგენიათ. გზაზე წინაღობებია, მაგრამ ამის გამო საყვარელ საქმეს ხომ არ მიატოვებ. როცა მიზნისკენ სვლას იწყებ, სხვები გეკითხებიან, ხარ თუ არა ამისთვის მზად. ნელ-ნელა გამოწვევები აღარ გაშინებს. ხვდები, რომ ყოველი გამარჯვება საკუთარ შესაძლებლობებში გარწმუნებს. ზოგჯერ შეიძლება სხვებზე მეტი ძალისხმევა დაგჭირდეს. შეიძლება ყველაფერი ნულიდან დაიწყო. მაგრამ საკმარისია იცოდე, რისი მიღწევა გსურს. თუ მთელი გულით იხარჯები, ყველაფერი გამოგდის. ჯერ საკუთარ თავს მტკიცებ, რომ შეგიძლია. მერე სხვებს. და რა სასიამოვნოა, როცა მათ მოლოდინებს აჭარბებ. სტერეოტიპებს ანგრავ. ფიქრობ, რომ შესაძლებლობები სრულად არ გამოგივლენია. ყველაფერი წინაა.